მე წარმოგიდგენთ, როგორ შეიძლება იყოს ბანკანის სამარტავი ადაპტირებული მოწყობილობა. ბანკანის სამართავად აუცილებელია სამოხუჭე და აქსელატორი სისტემებს მართვის სისტემები მართოთ ჩვენით. ამისთვის პირველ რიგში უნდა მოიძებნოს საჭის ქვევიდან აი ეს არის ადგილი, რომელიც იქნება დამაგრებული საგრდენ წერტილზე. ეს საგრდენი წერტილი მაგრდება სხვადასხვა მიმართულების მილებით. აი ერთი და იგივე რიჩაგით შეგიძლია ამუშაო სამოყურჭე სისტემაც და აქსელერატორი სისტემაც. ასე რომ ყველანაირი დაზიანების მქონე ადამიანს თუ ხელები ოდნამაინც უმუშავებს და შეუძლია მოკიდოს, მოკაჩოს და დაწოლით მიმართულების მოძრაობები გააკეთოს, შეუძლია ამ მოწყობილობის მანქანის მართვა. ეს სისტემა დგება საჭის ქვედა მხარეს, შეიძლება სვანაერიდან დამოძრავდეს, მაგრამ ამ მანქანაზე ამ სიტუაციაში ინდივიდუალურად მოეწყო ეს სისტემა და მუშაობს ნორმალურად. ეხა გაჩვენებთ, როგორ შეიძლება ამ სისტემით ავტომანქანის მართვა. აი ტორმუზის და სამოხუჭე სისტემას დაწოლის შემდეგ თავთ ანდრეს არ აქსელატორზე მიწოლა. Thank you.